რა უნდა გაიკეთო, დე? გუშინ გავიკეთე ის. ხო, გუშინ. აქეთ და აქეთ არა, მაგიტომაც აქ მოვედი რომ გავიკეთე ეს. აქაც მინდა. ფერადი პლომბი უნდა გაიკეთო. ფერადი მინდა. აჰა, რა ფერი უნდა გაიკეთო? ვარდისფერი. ვარდისფერი არა. აა, ჯერ არ გადაგიწყვეტია? არა. აჰა. ჯერ არ გადაუწყვეტია რა ფერს იკეთებს. აა, მაშინ მე გეტყვი. აქამდე ვარდისფერი უნდოდა და ეხლა ჯერ არ გადაუწყვეტია. გვაქვს ვარდისფერი. ვარდისფერი. გვაქვს ლიმონისფერი, ყვითელი. გვაქვს ლურჯი და ფორთოხლისფერი. აბა? ვარდისფერი. ვარდისფერი უნდა. გოგოშ. შერეული. შერეული. აუ, ეხლა შენმა შუა ცი სარტყელა გამიკეთე შერეული. შერეული არ გამოვა, ამხილა კბილი სულ ეს უკვე წეწვინა და როგორ შეგურიო? ა? გოგო. აი, ნახე როგორი ვარდისფერია. მოგეწონა? ე. დავიწყოთ. ახვედი მაღლა. ფერაზე ვარ. გოგო გაიდა. როგორი ატრაქციონები გვაქვს ჩვენ აქ, აბა? ის. მოგეწონა კარუსელაზე ბრძოლა. ეხლა გაგიკეთებ გულსაფარს, რომ ჭყვიალებიანი ჯემპრი არ დავსვავეთ, კარგი? აი. კარგი. რა დიდი ქალი იქნება. ნონა, მამაზე ყოჩაღად ზის, არა? კი, მამას ეჯობა. აი, რა ლამაზი კიჭო. გავგიჟდი, ესეთი ლამაზი კიჭოები აქვს ნიაკოს. მეტი ჩარა. ანუ მანამდე მამამისი იჯდა. განკალებდა და ნიაკო გორავს, ფეხი ფეხზე გადაიდო და აჰა. თან არც არავის შეუთავაზებია თვითონ მოიდობა. ვარდისფერი კბილი უნდა და გავუშვა, რა ქნას. ხო, ამას დროში ის ძალიან გადიდებია, რაც პატარა წერტილი ქონდა და აქეთ გავუჩნდა კიდე მეორე პატარა წერტილი. აი, დავაგვიანეთ. კაი, დავიწყოთ დიდი წერტილით, ხო? მერე მაქვს. შენ გაჯობე, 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 გაჯობე. მართლა უნდა გავუღო, ხო? მართლა, ხო? რაო გიო? მამას აჩვენე, რომ ძალიან მაგარი გოგო ხარ. გამიღე დიდი პირი? არაფერი არ არის საშიში. გამიღე დიდი პირი? გამიღე გააღედე. დიდი პირი? არა. არა, გამიღე? დიდი პირი, გამიღე. გააღედე დიდი. როგორ უნდა გავაკეთო. ჩემი ყოჩაღი გოგო რა მაგარი ხარ, იცი? იქით არ წახვიდე ჩემი სიყვარყაფით მოიწი. აი ესე დიდი. უი, რა მაგარი გოგო ხარ ჯი. არ დამიხურო ეხლა, თორე ლამაზი ვარდისფერი კბილი არ გამოგვივა, კარგი? გააღე დიდზე არ დამიხურო, გააღე, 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 დიდი პირი, დიდი პირი აი ეს. ყოჩაღ, შენ მე შინდა იმხელა პირი გააღო ნიაკომ. გადამსანსლა შეიძლება წითელ ქუდო რო გადასანსლა მგელმა. ეხლა აღარ დახურო, კარგი? არ დახურო, არ დახურო, არ დახურო, გააღე, აი ეგრე დე ყოჩაღ. ყოჩაღ, ყოჩაღ, დავითვალოთ 10-მდე. ერთი. შენ ჩვენ დავითვლით, შენ გააღე. სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, გააღე, გააღე, ენა გაწიე. 8, 9 და 10. გავგიჟდი, ისე მაგარი გოგო ხარ. აი ასე, всё, მორჩა. ეს იყო ჩემი და შენი მაიმუნობა სულ. გამიღე დიდი პირი? ჰაერ შეუბერავ. ყოჩაღ, ჩემმა სიყვარულმა, რა მაგარი გოგო ხარ, გავგიჟდი. ყოჩაღ, დედი, შენსავით ყოჩაღი. პაციენტი მე ჯერ აქ არ მყოლია. ეხლა დავანათობ, რომ ლამაზი ვარდისფერი კიჭო გამოგივიდეს, კარგი? ფერიასკბილი, ხო? ყოჩა. ეხლა ამ ერთ ცალ ბამბას გამოგიცვი, კარგი? იმიტომ რომ დასველდა. ნახე, როგორი ვარდისფერი უნდა ჩაგიდო. ყოჩა, რა მაგარი გოგო. ერთი დიდი პირი გამიღე რომ ვაიმე როგორ შემეშინდა, ვაიმე არ გადამყდა პონიაკო. რა ლამაზი კიჭო გაქვს. ერთიც და ვსო, კარგი? ხო. ნუ კარგი ვარდისფერი იყოს, გამიღე? ყოჩა. ძალიან მაგარი გოგო ხარ, ჩემო სიყვარული. დღეს რა მაგარია. ზე იმზეც იყო იმღერა, იცეკვა და ეხლა გერ მამასაც გამოყვა კიჭოს გასაკეთებლად და თვითონაც გაიკეთა. აბა ეხლა როგორ მოეწონება ჩემ ფერიას? ნახოთ. ნახე? აბა გააღე დედიკო, გააღე. ესე დაწექი აქ, აქ დაწექი. აი დაინახე დე? ვერ აი აქ. ვერ დაინახე? მოგეწონა? ვაი რა ლამაზია. მოგეწონა ნიაკო? დე, კიდე უნდა გაიკეთო. ლურჯი ქნათ? ეხლა ლურჯი ქნათ, აბა. ოჩახ დედიკო, მეორეც უნდა გაიკეთო. რა მაგარი ხარ დე? ჩარტყი ხელი. აუ, რა ძლიერი გოგო. ო, მომტეხე ხელი კინაღამ, ძლიერი ხარ ძალიან. კაი, აბა დავიწყეთ, კარგი? რაუნდი მეორე. <laughs> თავისი დრო გააყო უკვე მე. ნონა რა დიდი პირი გააღო. კიდევ ქნათ, მოდი, აბა წავედით. ახლა ლურჯი კიჭო გავიკეთოთ. 1, 2 და 3. წავიდა. ეხლა წყალი დავასხათ, კარგი? შინე, გამიღე დიდი პირი. ვაიმე რა მაგარია. ვაიმე რა ყოჩაღი გოგო ხარ გაგიდი. ვაი? ეხლა აბა ჰაერი შეუბერებ და ვნახოთ ჭიები და მაგას ნერვი არა არის გე? როგორ არა? არა იმიტომ რომ პატარა კიდე გიკეთებ. აზარტში შევიდე, ყოჩაღ, ჩემო სიყვარულ. მე რომ აქ პირიღია. ეგეც გვეხმარება. ეხლა არ დამიხურო, კარგი? გაღე დიძე დე გაღე, გაღე. აი ეგრე ყოჩაღ, ყოჩაღ რა მაგარი ხარ. ყოჩაღ ნიაკო. ყოჩაღ 1 2 10-მდე. 3 4 5 6 7 8 10. ნამდვილი ფერია ხარ და პრინცესა. გამიღე დიდი პირი. ეხლა ბალიშები უნდა ჩავდოთ ბამბის, გახსოვს? ხო. ხო. გამიღე? ბამბის ბალიშები. ბავშვი იდეალურად წევს, მამა კიდე შეშინებული ყურება. აი შენ ყველა საჩუქარს იმსახურებ რა. თოვლის პაპა უყურებს ეხა ამ ყველაფერს რა ყოჩაღი გოგო. მოუტანს ყველა საჩუქარს რაც უნდა. დიახაც, დიახაც. მეტი არაფერი არა. იმიტომ რომ კარგად იხეხავს კბილებს. ხო. კარგ საჭმელებს ჭამს, ჩიჩიებს ჭამს, რძე უყვარს, ხო? ხო. ხაჭო, არაჟანი და იმიტომ რომ კარგი კიჭო. აა, ისა, ნონა, ცოტა ბოლო დროს შოკოლადების ჭამას უმატა. ვაიმე, არა, აი, იმიტომაც აქვს ასეთი ორი ცალი დიდი ჭია პირში რა. მეც აღარ შეჭამ, ხო? მოდი, მოდი გააღე კიჭო. ერთი ლურჯი, ერთი ვარდიფერი, ყოჩაღდე! ჩვეულებრივად ყურებ, როგორც 10-მდე ყურებ, თუ რამე გიშლის ხელს. ხო არ გიშლის რამე? არა. არა, მაგარი გოგო. აჰა. გააღე დიდი პირი? გააღე. ეხლა ეგრე რო ვერ დაინახავ, იცი შენ? ვაიმე, როგორ მიგანათო ეხლა. აი ესე დაინახავ, ჰა.